წავიდეთ ახლა ჩემი ოცეული გავავიძოთ. ოცეულო? ადე! დაუჩქარეთ და მოწყობაზე გამოდით. ლაპარაკის გარეშე, ზედმეტი ლაპარაკის გარეშე, ჩაიცით და გამოდით. დროულად. ბატონო კაპიტან, თქვენი ბრძანება შესრულებულია. აღარ აღმოაჩინეთ, აბა მანახეთ. მიწაში ბომბები, ბომბაჭკები. აჰ, ესე იგი ზარმატებით შეასრულეთ დავალებული. ბატონო კაპიტან. ამოცანა, დასახული ამოცანა. ერთი თხოვნა გვაქვს. ის ვერ თაბა. ერთი წერილი ჩამოგვივიდა. ერთი წერილი ჩამოგვივიდა ჩემ ჩანთაში და მაგრამ ვერ მოხდები. ჩემ ჩანთა იყო. კარგი. წერილი. ჩადეთ კორესპონდენციაში და გავეცნობი მე. კარგი. მომისმინეთ, ეხლა მე მინდა თქვენ მადლობა გამოგიცხადოთ დასახული ამოცანის პირნათლად შესრულებისთვის. ძალიან კარგი ჯარისკაცები ხართ და თქვენ ამისთვის დაჯილდოვდებით უწყებრივი მედლით ხედრული მამაცობისთვის. ჩესტი აიღეთ ამ დროს და ვემსახურებით საქართველოს, გვის. თავისუფლად. ეხლა შეგიძლიათ დაისვენოთ. გავიდა. ხანგის ბატონო შეესანთა.